რაჩეხება ჩვენ მოტივაციას ძველ სამართალში საქართველოში იცით რა ზე იყო დაფუძნებული ყველაფერი დაფუძნებული იყო სიტყვაზე როდესაც თემის წინაშე სიტყვა სიტყვა და თემის წევრი ის ან მოკვდებოდა ან ამ სიტყვას შეასრულებდა შენ მართალი უნდა იყო შენი ამომრჩევლის წინაშე შენი ხალხის წინაშე სიტყვის პატრონი უნდა იყო უღალატო უნდა იყო და ასეთ შემთხვევაში შეიძლება გაიმარჯო გამოყვეს ხალხი და იხსნა შენი ქვეყანა იმ უბედურებისაგან რაში ჩააგდო ოლიგარქიულმა რეჟიმმა კონსტანტინე გამსახურდიას აქვს ნათქვამი ესეთი სიტყვები დიდოსტატის მარჯვენაში ჯერ მსტოვრებს და ლაჩრებს არაფერი მოუგიათ და ესეა და თუ გადაიქეცი ლაჩრა ან მსტოვარი გახდი იმ ხელისუფლებისა რომელსაც ვითომ და ფარისევლურად ებრძვი ასეთ შემთხვევაში შენ განძირული ხარ დასამარცხებლად ბოიკოტი იყო მთავარი იარაღი გაყალბებული არჩევნების წინააღმდეგ ამ ბოიკოტმა საერთაშორისო არეალში მოაქცია და ასე ვთქვათ ეპიცენტრად შექმნა საქართველო და გასოთ ლამის მართლაც რადარებიდან გამქრალი იყო ჩვენი ქვეყანა ეს დამსახურებული და მიზანმიმართული პოლიტიკა იყო ივანიშვილისა რომ მას მის მართლობაში აქ პრობლემები არ შექმნოდა დაბრუნდა საერთაშორისო არენაზე რადარებზე საქართველო და სწორედ ეს გამოიწვია იმ ერთიანობამ იმ ბოიკოტმა რომელიც ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიებმა განახორციელეს მაგრამ სამწუხაროდ ზოგიერთ სულმა წაძლია ზოგიერთი გაიყიდა ზოგიერთმა შეცდომა დაუშვა ზოგიერთ შეეშინდა ზოგიერთი მსტოვარი იყო ხელისუფლების თავიდანვე და ბანე გიორგი ნაციონალური მოძრაობის ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის გადაწყვეტილება რომელ ნაწილში ჯდება ახლა იმ ჩამონათვალის რომელიც თქვენ გააკეთეთ მე ვფიქრობ ალბათ შეცდომა იყო ეს ყველაფერი უნდა გავჭიროთ ესეა ამ ხელო მსხვილი პოლიტიკური პარტია ხარ როდესაც შენი აქტივი გულანთებული დგას კარვებში ღამებს ატენებს მიტინგებზე გამოდის გადაიტანა ამდენი წინააღმდეგობა ამდენი ბრძოლა ამდენი დამცირება ამდენი დევნა და შენ იმ სიტყვას ღალატობ რომელიც მათ მიეცი მე ვფიქრობ ეს არაფერი კარგის მომტანი არ არის. როდესაც შეძლოთ მათ ეს ბოიკოტი გაეგრძელებიათ მინიმუმ თვითმართველობის არჩევნებამდე და ეს კვლავ დამხტავდა საზოგადოების დიდ ნაწილს. მაგრამ სამწუხაროდ მათ ვერ დაიცვეს საკუთარი პრინციპები, საკუთარი სიტყვა. მე რა ახლა მთელი ქვეყანა გარეთაა დარჩენილი, უმუშევარია დარჩენილი და ახლა თუ რამდენიმე დეპუტატი სავარძელს არ დაიკავებდა და უცხოეთში არ იმოგზაურებს და აი მაღალ პრივილეგიებით არ ისარგებლებს, ამით რა დაშავდებოდა? ანუ თქვენ ვფიქრობთ, რომ ეს საკითხები ახლა რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს იყო მნიშვნელოვანი ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიისთვის, ბატონო გიორგი? ვერ გეტყვით რამ გადააწყვეტიათ, მაგრამ მე ვამბობ შემდგარ ფაქტზე. პოლიტიკაში იდეები იმარჯვებს და არა ვაჭრობა შემოკარგო. გასაგებია, ბატონო გიორგი. არა პრივილეგიები. არა რაღაც იდეაზე მინდა. არა. თუ კი პარტიას, რომელსაც ყველაზე მეტი თქვათ ქონდა დასაკარგი და მან მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ შესულიყო პარლამენტში, აი ლეიბორისტული პარტიის შემთხვევაში, რატომ არ იყო შესაძლებელი, ხდება ხოლმე პოლიტიკაში ასეთი რაღაცები, არაერთხელ გვინახავს ახლა მე ამ მაგალითებს აღარ ჩამოვთვლი, რომ გარკვეული მოცემულობის შემდეგ ხდება ამ გადაწყვეტილების გადახედვა. მესმის ძალიან მძიმე შეფასება გააკეთეთ ახლა თქვენ, მაგრამ მეც გიპასუხებთ, რომ შეცვლილი პოზიციებიც გვინახავს ჩვენ ხომ, რომ აღმოჩენილიყო ეს პარტია პარლამენტში და ის მწვავე საკითხები, რომელზეც ლეიბორისტული პარტია მუდმივად საუბრობს, საპარლამენტო ტრიბუნა რო ყოფილიყო გამოყენებული, უფრო მეტი ადამიანი არ გაიგებდა თქვენს ხმას და ეს უფრო პოზიტიური არ იქნებოდა, თუნდაც შემდგომ არჩევნებში მომზადებისთვის, როგორ გონიათ? თუმცა არია ეს მოსაზრება. ჩვენი ამოსავალი წერტილი იყო არა პირადი რას მივიღებდით აქედან, პირადი სარგებელი, არამედ ჩვენი მოტივაცია ამ გადაწყვეტილების მიღების დროს იყო რას მიიღებდა ხალხი. და ჩვენ ხალხს ვერ უღალატებდი და კიდევ ერთხელ დამტკიცა ლეიბორისტულმა პარტიამ მისმა ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა რომ ის პრაქტიკულად ყოველგვარი თავდაბლობის გარეშე ერთადერთი აღმოჩნდით ვინც დარჩა ერთგული საკუთარი პრინციპების დარჩა ერთგული საკუთარი იდეების დარჩა ერთგული საკუთარი ხალხის და კვლავ გავაგრძელებთ ბრძოლას ქუჩაში ყველგან იმისათვის რათა დავიცვათ ჩვენი სამშობლო ჩვენი იდეა პოლიტიკაში, როდესაც მოდიხარ, ის იდეა მამოძრავებელი რა უნდა იყოს? ემსახურო საკუთარ ხალხს, ემსახურო საკუთარ სამშობლოს
ხალხურებთ რომ გამყიდველებით, ორპირებით, ფარგსევლებით სავსეა ეს ქვეყანა სამწუხაროდ პოლიტიკაშიც ბევრნი არიან ასეთ თავმოყრილი და ამის გამოა რო გვიწევს აი 30 წელია უკვე აი ესე უდაბნოში ხეტიალი და სამწუხაროდ გვეცლება სამშობლო და ხალხი. Amitom, მადლობა. Tu darcevi საკუთარი დასრულები, საკუთარი იდეის ერთგული, ასეთ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, მე ეს იდეა უცებლად გამარჯვებს და ყველა ფერი ღირებული ამ სამყაროში. Მადლობა. Ამას ამტკიცებს მსოფლიო ისტორია, ჩვენი ისტორიაც. Მხოლოდ მიღწეული იქნა იდეით და მისი ერთგულები და თავგანწყობა. Ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ და დარწმუნებული ვარ, ეს ყოველივე გამარჯვებით დასრულდება და ჩვენ უბრალოდ ამ პროცესებმა გადაწია ივანიშვილის წასვლა, მისი ჩამოშორება ხელისუფლებიდან, ოლიგარქიის ჩამომსხურება, რომელიც ბატონად გვაზის, მაგრამ ხვალინდელი დღე ჩვენია, ჩვენ აუცილებლად გავიმართოთ.